დღევანდელი კონფერენციის თემა ვისწავლოთ ჩვიდობა, რომელიც ჩატარდა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ძირითად მიზანი კონფერენციის იყო რეალური გზის დანახვა ჩვენი ერთიანობის, თლიანობის და უსაფრთხო მომავლის უზრუნველყოფის თვალსაზრისით. აუცილებელი არის რესურსების მობილიზაცია და რესურსების გაერთიანება. ყველა ტიპის რესურსის, რაც აქვს ქართულ სახელმწიფოს. როგორც სახელმწიფოს, გულისხმობ გეოპოლიტიკურ რესურსს. ასევე იმ სტრუქტურებს და ინსტიტუციებს, რომლებიც ჩართული არიან კონფლიქტის დარეგულირებაში. ეს არის სახელისუფლებო სტრუქტურა, ხო? სამივე შტო ხელისუფლების ძირითადად აღმასრულებელი. ეს არის არასამთავრობო სექტორი, სამოქალაქო საზოგადოება და ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციები. დღეს შევეცადეთ ჩვენ მათი წარმომადგენლები შეძლების დაგვარად გამომდინარე არსებული მდგომარეობიდან ქვეყანაში და სოფლიოში, ხო? ბუნებრივია ჩვენ ნაწილი ვართ იმ დიდი სამყაროს. შეზღუდული რაოდენობით, მაგრამ აბსოლუტურად გულახდილად გაუზიარეთ ერთმანეთს ჩვენი შეხედულება, ჩვენი წარმოდგენა და კიდევ ერთხელ დავინახე, რომ არსებობს გზა პრობლემის მოგვარების. ნებისმიერი პრობლემის მოგვარების ერთადერთი გზა ეს არის მშვიდობია, მხოლოდ არაორდინალური. მე ვთვლი, რომ საინტერესო იყო, საჭირო იყო, დროული იყო და მსგავსი ტიპის შეხვედრები თქვენ იცით უნივერსიტეტში ხშირად ტარდება და გაგრძელდება კიდეც. მშვიდობა დავკარგეთ იმის გამო, რომ არსად არავინ არ მისწავლია რა არის მშვიდობა, როგორ უნდა ვაშენოთ მშვიდობა და როგორ უნდა შევინარჩუნოთ ეს მშვიდობა. და ძალიან კარგია, რომ დღეს დაიწყო მშვიდობის სწავლება. ფიქრობ, რომ დღეს რაც გაჟღერდა, მოწოდებები, სიტყვები, გამონათქვამები, ეს ყველაფერი ძალიან საყურადღებოა და იმედის მომცემი, რომ უნდა მოხდეს საზოგადოების გაერთიანება. მიუხედავად სოფლიოში არსებული მძიმე მდგომარეობისა, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამშვიდობო განათლების ცენტრი, რომელსაც ხვალიდან ბატონ ზურაბ-ანჩაბაძის სახელი მიენიჭება, ცდილობს, რომ ფეხი აუწყოს იმ სამეცნიერო პროცესებს, რომელიც ვითარდება სოფლიოში და ეს სამეცნიერო ცოდნა, გამოცდილება გადასცეს როგორც ჩვენ სტუდენტებს, ასევე დანარჩენ საზოგადოებას. ამისთვის გარდაკვლევებისა, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს უნივერსიტეტში, ვაწყობთ ამ ტიპის ღონისძიებებს, კონფერენციებს, სადაც მონაწილეობას იღებენ როგორც უნივერსიტეტის წარმომადგენლები, ასევე სამოქალაქო საზოგადოებისა და სახელმწიფო სტრუქტურების მაღალი დონის წარმომადგენლები. საუბარი აქ არის ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, მოსაზრებაზე მშვიდობის განვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც ბატონმა ალუგამახარიამ წარმოადგინა. გამოცდილების მეცნიერული გააზრება და ის შეხედულებები ეგრეთ წოდებულ კლასტერულ მიდგომასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სწორად იქნება აღქმული, გაზიარებული, ვინაიდან თითოეულ მოსაზრებას, ყველა მოსაზრებას, რომელიც მშვიდობას ემსახურება, შეიძლება ჰქონდეს ძალიან მნიშვნელოვანი წვლილის შეტანის შესაძლებლობა საერთო საქმეში.